მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდა მათემატიკაში 2026 წელი, ამოცანა ნომერი 3. O წერტილი წარმოადგენს ABC სამკუთხედში ჩახაზული წრეწირის ცენტრსო და ჩვენი მიზანია ვიპოვოთ ABC კუთხის გრადუსული ზომა თუ AOC კუთხის გრადუსული ზომაა ალფაო. კარგით, ესე იგი, მოდით დავხაზოთ ჩვენ, ჯობია. რა სიტუაცია გვაქვს ახლა ჩვენ, ხო? აი ავიღოთ სამკუთხედი ნებისმიერად. ასე. ეს იყოს A, B, C სამკუთხედი. ეხლა ვეცადოთ ჩავხაზოთ შიგნით წრეწირი, იმედია გამოგვივა რამე, ჩავხაზო კარგად. ასე ბატონო ჩემო, ეს ცოტა გავადიდოთ. აი ასე მგონი მოგვივიდა. კი ბატონო, ესე იგი ჩავხაზეთ წრეწირი, აი ეს არის O ცენტრი. და გვეუბნებიან, რომ კუთხე AOC, კუთხის გრადუსული ზომა არის ალფაო. ახლა რომელ კუთხეზეა საუბარი? საუბარი არის აი ამ კუთხეზე. ეს არის კუთხე AOC, ესე იგი აი ეს არის ალფა კუთხე. ახლა გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ა კუთხიდან გამომავალი მონაკვეთი წარმოადგენს თვითონ ამ ა კუთხის ბისექტრისას, ამ შემთხვევაში, მაშინ ჩვენ აქ მოდით ესე გავაკეთოთ, ეს თუ არის ბეტა კუთხე, მაშინ ესეც ბეტა კუთხე იქნება, ხო? და ანალოგიურად C კუთხისთვის ბისექტრისა გვაქვს, ესეც გამა თუ ეს თუ გამა, ესეც გამა იქნება, ხო? და ჩვენ გვაინტერესებს აი ეს B კუთხე, აი ეს ABC კუთხე, კუთხე A, B, C არის ჩვენი განსასაზღვრი რისი ტოლიანის. ერთი მხრივ, მოდით დავაკვირდეთ სამკუთხედ A, O, C-ში ბეტას თუ დავუმატებთ გამას და დავუმატებთ ალფას, ნუ სამკუთხედში შიგა კუთხეების ჯამი გამოგვიდის 180 გრადუსი, ხო? მაგრამ მეორე მხრივ თუ ABC სამკუთხედს განვიხილავთ, მეორე მხრივ ორ ბეტას დამატებული ორი გამა, კუთხე C-ს სიდიდე და დამატებული კუთხე, რასაც ვიკითხებიან ABC-ი, ესეც უნდა იყოს 180 გრადუსი, ხო? ასე. ეხლა აქედან ჩვენ როგორ შეგვიძლია მოვიქცეთ? მოდით ასე გავაკეთოთ ჩვენ. აქედან ვიპოვოთ ბეტა პლუს გამა რისი ტოლი არის ზედა ტოლობაში. ბეტა პლუს გამა ტოლი იქნება 180 მინუს ალფა და ქვედა ტოლობაში კიდე მოდით ორიანი გავიტანოთ ბრტყელებს გარეთ, დაგვრჩება ბეტას პლუს გამა პლუს კუთხე ABC-ი ტოლი არის 180-ის. ეხლა ბეტას პლუს გამა აგერ ვიპოვეთ 180 მინუს ალფა არის და აგერ და ჩავსვათ აი ამ გამოსახულებაში, რა გვიქნება მაშინ? ორჯერ 180 მინუს ალფას პლუს კუთხე ABC-ი გვექნება, რომელიც ტოლია 180-ის. ნუ გავცდათ ჩრილი 360 მინუს ორი ალფას პლუს კუთხე ABC გვექნება, რომელიც ტოლი არის 180-ის, საიდანაც საძიებელი კუთხისთვის, კუთხე ABC-ისთვის მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის მინუს ორი ალფა ტოლობის მარჯვენა მხარეს გადავა პლუს ორი ალფა გვექნება და 180 რო ეს 360-ის გამოაკლდება მინუს 180 მივიღებთ. ასეთი გამოსახულება გამოგვივიდა, როგორც ხედავთ. შევხედოთ ეს რომელი პასუხია, ეს პასუხი არის D.